გამარჯობა, ჩემ მორწმუნე მაყურებლებო, მე ვარ გიო გეიმერი და დღეს მე წარმოგიდგენთ ახალ თამაშს. ყოველთვის დავიწყოთ რაღაც. აქვს მანქანა იდეა ის. დიკოპი და ეს იყოს დატუნინგებული. ახლა ცოტა ფულს ავაგროვებთ და მეორე კულპს დაგვიტუნინგებ თქვენთან ერთად. მოგესალმებით, იმედია ეს ვიდეო გამოიწერთ, არ თუ ჯერ გამოწერილი არ გაქვთ, და ლაიქებთ ვიდეოებს, გააშიარებთ და მიკომენტარებთ ადზე და ასე შემდეგ და ეს ნაკლი კი მაკინ ნაღამ გამას. ეს რა არ დამთავრდა იმ ხელა იყურო. მოდი $700 ხომ გვაქვს. ხოთ დავისკვნე და ტონინგი. ცროეთ. ერთი რაღაც დავყვე. დავბლოკეთ. უკვე ორი რამ დავბლოკეთ. აი, მესამე ბოლომდე არ არის კონტი ორ კაცო. მესამე ბოლომდე ვერ დავბლოკეთ. იოდკათ მეორე. მესამე ნიტრო მეოთხე მიუფრინავ მაქსიმალურ სიჩქარით მეხუთე მას უკვე შანსი აღარ აქვს რომ მედამეციოს სამასათი ისე დავატონინგოთ დაბლოკოთ მგონი იმ ნაწილს ეს დაბლოკილია ეს არის აი ოპა სამერა მოკვე დავბლოკე. ერთის და უკვე 4 რამ დაბლოკილი გვექნება. ვა, ბანძით გავედი, მაგრამ ნახოთ თუ გავასრულებთ. იმიტომ რომ არ გვაქვს სამწუხარო ჯერ დაენებული. გავფრინდეთ. შეა, მგონი არ უნდა დაგვეწიოს თუ ნიტრო აქვს მას, მაგრამ შემთხვევაში შეუძლია რომ გაგვესროს. ისე შანსი არ აქვს. და გავიმარჯვეთ, მგონი. კი, გავიმარჯვეთ, რაც კარგია ჩვენთვის. თან ძალიან. უკვე 4 რამ დავბლოკე. დაგჩვენა ნიტრო. ნუ გოგდა. და დავიწყოთ. არო შეგთხოთ გააზიაროთ ვიდეო თქვენ მეგობრებს გადასცეთ რომ ახე იუტუბერი იცი შენ გიო გეიმერიო გამიპიარო და არ შეგთხოთ ისო ყველას თუ შეგიძლიათ გააშეროთ Facebook-ზე ასე სხვადასხვა გრუპებში ჩვენ ახლა Google Maps-ს ჩავთო მონეტიზაცია როდესაც ჩავთება შესაბამისად უფრო ახალს და ახალ თამაშებს ვიყიდი მონეტიზაციის ფული, ამიტომ თქვენთვის რაც მეც უყურებთ სხვა ვიდეოებსაც და ასე შემდეგ მეტი ნახვა მოგვემატება, მეტი უფრო კარგი იუტუბერი გავხდები და ასე. ამაზე ისევ გავიმარჯვე, იმიტომ რომ ჩავაყენეთ უკვე თურმეც turbo კიდე არ მოგვწევთ. такого. Да кавасу. Ჩვენ შევძლებთ. მეოთხე 57-ზე გადავთე. დრო აღარ მაქვს. შემდეგი. ერთის ვირბოლოთ. მინდა გითხრათ ერთი სამწუხარო იმბო რომ მასივის შესახებ მე PC-ზე რა პროგრამამდეც ვიგებთ ეს იყო Bandicam-ი როგორც ისეთ თუ წინა ვიდეოები ნაყურები გაქვთ ჩემი Bandicam-ი დაზიანდა სამწუხაროდ გადმოვიწერე ახალი Bandicam-ი
რომელიც ძალიან უკეთესი გამო უფრო უკეთესი გამოდგა. მიხარო და ვაპირებდი PC-ზე გადამეღო ვიდეო, მაგრამ საბწუხაროდ ვერ გადავიღე, რადგან პროგრამა როდესაც მე დავაენე, თამაშის ვიდეოებს ჯერჯერობით ვერ იღებს. მოხელე მითხრა, რომ არის Windows-ი უნდა გადააენო, ამიტომ სამწუხარო ინფორმაცია ისაა და ახლა ცოტა ხნით PC-ზე ალბათ ვიდეოები აღარ გამოვა, სანამ ვიდეოს არ გადავაყენებ ან პროგრამას არ შევაკეთებ, რა არ ვიცი, ვეცდები რომ მაქსიმალურად სწრაფად დაგიბრუნდეთ. Personal $100 არ გამა. მე რა ვიშოვი ჩემი. ამ თამაშის ახლა არც მახსოვს, განახებთ მე. ბოლოს ვიდეოს დასასრულს. ხო, ამ თამაშის უკვე მეორე ვერსია გამოსული, ნუ ეს თამაში 2. როდესაც ამას უკვე მიხურასავით, მიხურავთ, მეორე გამოვა. რა ვიდა ბუფერში და განაცნა ბუფერი. ასაათ. უკანა ბუფერი გი 400. ნახერა ბუფერი მაქჩიმი გამიშვით გამატარეთ. მე ნახე თატური კაბულზე უფრო კარგად იგებს მანქანას. ნიტრო. მოხსა კმარისი დახა. თქმა უნდა. მე სამწუხაროდ გამოსაბოლქვი სისტემა აღარ ჩანს. ეს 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 შავ ეს მაგარი მოდი ეს ეს ამ მოხსენ საფორტია ის ბავშვია მიპატიკეთ ბალბავი და მოგიხადოთ რადგან ჩაცნა ვიდეო რომელიც წინა ხო წინა ვიდეო რომელიც იყო ტრაფის რეისერი ძალიან მიგეწონა ტუნინგი ზოგადად წავშალე იმიტომ კე მუღამი რა გიტყრათ ყველა მანქანა ყავს ყველა მანქანა ბოლომდე ყავს ნუ და აღარ გამოვაიცოდეთ თორა თუმად ხონა იქნება გადავიღებ რა ტრეინ მოუწერ და გადავ ჩემი მაყურებლისთვის რაღაც არის აი სპოილერები რაც ყოველთვის მეტად მოასე აი პატარა სტავა ინფიზო ძაა ხოხოლა და და ჭრთული მაინც მომწონ. ყველა ფოლოგები ყველა. კამასტრა ამნაგმი მაინც დამცინა ამ დებილის ბაღანამ. ფასარე ასნა ძიცკები ვარ. სასათი მოკცა. ეს დისკებია, მოსეთი ეს სპოილერი და ვაენო. აი, უკვე რა შემთხვევით და პაუზე. დოტ, დოტ სპოილერი. ეგ არის დისკები ბატონი. რომელიც არის ეს, მოდი ეს ექვსას. ნიონჭერა. ლე ანუ ამანქანას ეს უკვე დავატუნინგებ კონტაქტ და ფუშოვი დავატუნინგებ და მორჩება და შემდეგი მანქანა რომელიც უკვე ვიყიდე შემთხვევით არ მინდოდა იდვა ფუსაგროვდი რომ უკვე დავატუნინგებინა და შემთხვევით 3000 მქონდა ფული და 3000-დან შემთხვევით მანქანას ვარჩევდი ვაეთვალიერებდი ხომ არ დაამატეს რაიმე მეთქი შემთხვევით 3000 მანქანას დავჭერე და 3000-იანი მანქანა ვიყიდე ну я рашёл. Менчако. Ара, шал, ის მანქანა მაინც უნდა მეიდა, თან უფრო უკეთესია თქვენ ვიდეოში ნახოთ თუ როგორ უნდა იგონკაოთ და ასე შემდეგ. უკვე მოახლოდა
სწავლას დაიწყება სკოლაც. თქვენთვის არ ვიცი, მაგრამ ჩემ წამება, რადგან დავედი მე-9 კლასში. და მეუბნება უმეტესობა ჩემი მეგობრების, რომ მე-9 კლასი არის ტანჯვა. იმედია ამ ტანჯვას მე გავუძლებ. მე ვიდეოები გადავიღო თქვენთან. მწვანე ფერში იყოს. მისტოვა ენე. ნეონებით მწვანე ფერში იყოს, მოდის მაქანი. გასავარტო მწვანე ფერში ფული აღარ გვაქვს, ამიტომ ბოლოთ. Пока. Ладно, хотел. Вот и хотел. Привет. Каргия. Не он убить ходово, и не. Ага, когда выйдет Аяк. მანქანის ფერ ორ სულ მე რამ წვანი ლაჩი ჩემი წვანი აუაწყჩი ეი და წავა მე გადავა რა კონფეტა ვიჭარი სამწუხაროდ უკრომეთ საქმე რო გავაშოთ Pausare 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 კარგი მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. მოგეწონებათ იმედია ეს ვიდეო. გამოიწერთ არხს და ლაიქებთ ვიდეოს და მიტოვებთ ვიდეოს ხვევთ კომენტარებს და ასე შემდეგ. ამ თამაშს ქვია GDM Drag Racing, საბოის ქვედით რო არის. და ახალი თამაში გამოვაკიდე, რომელიც არის Cool Driving. კვენტი ცივილიზაცია ბანდიტებო, აბა თქვენით არ მოიცინოთ. უბრალოდ სამაცამზე გავთიშო. თქვენ